argumentul moglet, mașii ce sunt în bazal vă lazer, iar la rad, pare că am avut trei două seminarii, eu am avut la sunt făcută, și am degit juristul sub numere, iar că e la ze, că am înțeles la pare, să-i gingze, ai ieși, da, trebuie să-ți mai știu, să-i arăt, să-i arăt, să-i Հոզա աշեմիցրի առավիշնորում ձալի են միխարի էր սիամոնությու անդենին դետրովի դիսկեսի սադամիանի ուես սրվաչ է սեմինյար եմ սեմինյորում, ուսիր եմ սազրերով կարկոցակրտոլոջի կս, կալեպի առարի են դա ինտերես է
Thank you.
Ah,
დაკავშირებული ერთ თავად კამერა თავად კონტროლერი სულ ყველაფერი იმას ეტყობს არა თქვენ მოძრაობები ნაკლებად აღშედათ მაქსიმ ციგივე პრინციპი აბსოლუტ პრინციპი ახასთან იმას აბსოლუტ სამერეთში გავუკეთებ პლანს ამ აი შეიძლება სწავლის ლოკატორი არ კვანტასების ემპი რომელიც პირდაპირ აკეთებს ამ პოზიციის და ორიენტა დაშლის კონსტრეინტის სასწორებულ ლოკატორს ამის გაკეთება შეგვიძლია ჰელი ეხა განამტკიცებს შეგვიძლია ლოკატორს და აიქი ენდოს თავის ლოკაციით და ორიენტაციით საჭიროა ამ აიქი ენდოსზე მინიმა კონსტრეინტ შემდეგ უნდა მომიშოდეს ლოკატორი და აუტლაინერი იერჩი ამ ლოკატორს დავუშალოთ ეს კონსტრეინტი და ეხლა ჩვენ გვაქვს ამ ეს ლოკატორი პოზიციით და ორიენტაციით გასწორებული ამ IK handle-ს რა ეს ყველაფერი თავიდან ავიწყოთ ამ ისეთი და უბრალოდ მნიშვნელოვანია ყველა ამ IK handle-ს და ვაკეთებთ ამ მას და ეს არის მთელი ეს ამ პროცესის გარდა ან სკრიპტები ვიცა საშუალო როგორც არის რაღაც შორტკატების მაგალითი რაღაცა რომელიც ამოყალიბა და ეს მასშტაბური პროცესის საშუალება. ეს თვალით გაწოლილია ესე. რომ გავასწოროთ, აი რა ხო ეს ყველაფერი რაც არის. რა იდეო? ანუ ბუნებას დავწოლით ისე ამ პერიოდში არ მოვა თუ? ანუ რო დაანულებ ისე აი მაღაზიაში წახვალე რო დაანულებ მე ისე ვარ და ანუ აქ მაგრამ გასწორებული იქნება ანუ მასო დავწოლ ჩერეკერს დავწოლ მაგრამ ხო ისე ნომერზე რაღაცა ახლა. ეს წარმოიდგინე არის ქერექტერი გვაქვს. ანუ ეს მიმოდია ქერექტერის ფორმა. აა, ხოლმე. აქ აქვს ხარი და ეს არის ხედი. ეს ნებისმიერ ადგილში გავაკეთე, მაგრამ როდესაც არის გამართული და ეპოზაში როდესაც არის პირველი უფრო მარტივია და პირველ რაღაცას ვიცხებ თავიდან პრობლემა. თორემში არის პოზიციები და ესე არის და არა ეს. მაგრამ როდესაც 90 გრადუსი არის მარტივია. ამ ლოკატორის შექმნის შემდეგ ამ კონტროლერს პირდაპირ ჰერენს დაუკავშირებ ამ ეს ლოკატორი ჰერენს დაუკავშირებ და უკეთებ ფრის ტრანსპორტს ფედის არა ამ ვეფონ ჰერენს დაუკავშირო ტრანსლექტები და ჩენელები აქვს გამონებული და ამ დროს თუ მომნიშნავთ იმ ლოკატორს ასევე მომნიშნება ის კონტროლერის და ამ ეს ტრანსლეიტი და როტეიტები ყველაფერი გადავიდა უკვე ამ ამაზე. ლოკატორს. ეხლა უკვე განვიხილავთ კონტროლერს პირდაპირ IT ინვენტარზე მივაბავთ position constraint. უბრალოდ constraint position constraint იმაში ეხმაში. ეხლა უკვე ამ კონტროლერს მართავთ ამ IK handles და გავამართოთ მას უბრალოდ არის უბრალოდ ეხლა იგივე არის გასაკეთებელი თითოეული ამ IK კონტროლერებისთვის და დავიწყოთ აი ანუ ამ შემთხვევაში უკვე IK handles-ი აქტივდება ლოკატორის კონტროლში შედება უშუალოდ ზურგს მოსთან სამიზოს კვადრატს შეგვიძლია სამიზოს უკავშირებ კონტროლერს ოპერატორს ერთით და უკეთებ ფრის ტრანსფორმს ეს კონტროლ
სანდრო კატორების მიშვი. ეს რაც ჩვენ ვიდებ რომ ეს იერარქია დაუკვირდება სწორედ. ანუ ლოკატორი გავკავშირეთ ის ელექტრონიკს, რომ მოკლის შემთხვევაში დავუშვათ ეს ლოკატორი გავყვეს, ეს კონტროლერი გავყვეს წინამდებარეს და მაგის პროცესს ეს ორი იერარქია. ეგარი იერარქია. ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ისე, რომ თავად ძვალს გქონდეს ფუნქცია, რომ ერთი სისტემიდან გადავიდეს ყველა მეორე სისტემაში. ამას გავაკეთოთ ხატე. Thank you.
ანუ რა პრობლემა იყო ერთო თვითონ ეს IK კონტროლერის ლოკატორი თუნდა გასწორებული IK ჰენდლზე და ამ დროს უნდა ყოფილიყო თვითონ უშუალოდ მაჯისტრალზე ორიენტირებული და ამ იმას მომხდარო 30 დღეში ეს ამის ამ IK ჰენდლის წინამდებარე ლოკატორი გაუსწორებდა ამ მაჯისტრალს და ყოველთვის გასწორებდა ეხლა შეიძლება რომ გავაკეთოთ განაცვლელი, რომ ამ ერთი პოზიციიდან მეორეზე შეგვეძლოს მართვა რა, ანუ თუ ანიმატორს დავუშვა და შეიძლება ამ ეს ხელი IK-ში, მართოს IK-ში და თუ დაგიბება IK-ში, მართოს IK-ში. სამივე როლად მართავდება ახლა, ახლა სამივე როლად მართავდება ახლა. სამივე. სამივე. არის გადანაწილებული. და ეს არის შუა, შუა არის ის, რომელიც არის უშუალოდ ჩვენი ძვალი და ეს აი ეხა ორივეზე ერთობად მოკლედ. ანუ ეხა აი ორივეზე ერთად. თუმცა მეუბნებით ისე რომ ხალხი დროშას ამ ასე რომ დავუმატოთ ამ ატრიბუტი. персонажи რაღაც პოზაში დავაყენეთ IK-ის მეშვეობით და გადავწოთ და გავაკეთებ. ამიტომაც არის აკეთებული ეს slide-ის ფონში რა. თავიდან მე თვითონაც ვაკეთებდი ხოლმე, ანუ კიდევ გადამთვლელი იყო რა IK FPS-ზე რა. არა, დავუშვათ რამე IK პოზიციაში არის პერსონაჟი და მე რო უშვათ FPS-ში გადავდეს, მაგრამ ესეთი მოძრაობა გაიქვს რა. ამიტომაც არის ეს slide აი გულად გადავდის რა. პოზიციაში. ეს მაგის ამბავი ესე არ უნდა იყოს.
გავასწორებთ ესე გაგიგეთ. გაგიგეთ და ესე დავაკეთოთ. ეს მე გონია რა შეგვიძლია. და იგი გაგიგეთ სამუშაო თურქი. არა, თურქი. არა, ის საქმეა, თურქი და არის. შესაძლოა თურქი ეს წელი უნდა შეესწროს. Ну, вот, значит, я говорю, это. Ай, баунт. Ух. Это просто, я вам не могу информацию